გამოიცა წიგნი, რომელშიც თავმოყრილია 16 ისტორია და სწორედ აი გორის საინფორმაციო ცენტრში იყო აი ამ პრეზენტაცია ამ წიგნისა. საქმე იმაშია, რომ აი ამ 16 პუბლიკაციიდან 8 პუბლიკაცია ჩაიწერა ჩვენს ხარეს, აი მართლმხართების მიმდებარე ქართულ სოფლებში, დევნილებში, დევნილთა დასახლებებში და 8 ისტორია ჩაიწერა მართლმხართების მეორე მხარეს. ოსური საზოგადოება გვიყვება, რას განიცდიდნენ ისინი 90-იან წლების კონფლიქტის დროს, 2008 წელს, როგორი იყო მათი ცხოვრება, როგორია დღევანდელი ცხოვრება და რას ფიქრობენ ისინი მომავალს, ასევე ჩვენი მხარეც. და ეს არის ერთგვარად შეიძლება ითქვას ერთ-ერთი პირველი მცდელობა იმისა, რომ სხვადასხვა მართლმხართველების სხვადასხვა მხარეს ცხოვრები ადამიანების ამბების თავმოყრა მომხდარიყო ერთ გამოცემაში. ადამიანები აი ამ წიგნიდანაც ვინც წაიკითხავს, ნახავს, ითხოვენ მოსმენას. ჩვენ უნდა მოусმინოთ ამ ადამიანებს, გავიგოთ მათ რას სტივათ და ვიცოდეთ მათ რა მოსაზრებები აქვთ კონფლიქტების მოგვარებასთან დაკავშირებით, ნდობის აღდგენასთან დაკავშირებით და ალბათ ყველაზე მეტად ხელისუფლების წარმომადგენლებმა და პოლიტიკოსებმა უნდა უსმინონ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა კონფლიქტის შედეგებს და ომის ძალიან ძიმე სტრესის შედეგებს დღემდე იმკის და ძალიან ბევრი ადამიანი დაავადდა ამ სტრესის შედეგად და ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა. ამდენად მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები აუცილებელია მოსახლეობას, ხელისუფლებას მუდმივად უნდა შეახსენო ამ პრობლემის შესახებ, რომ ეს არ მიეცეს დავიწყებას. დღეს ქალაქ გორში კავკასიური სახლის და ბრიტანული ორგანიზაციის ფინანსური მხარდაჭერით იმართება შეხვედრა. ამ შეხვედრაში მონაწილეობას იღებენ როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე სახელმწიფო წარმომადგენლები, მეწარმოებები, შერიგების სახელმწიფო მინისტრის აპარატს და თემაზე აი კონფლიქტი და საერთოდ კონფლიქტის ირგვლივ არსებული სიტუაცია. ერთი მეტყველო, განხილული იყო სიტუაცია ქართულ თემებში, რომლებიც თქვათ გამოფხას ესაზღვრებიან, ასე ის ხედვა თუ როგორ ხედავთ თქვათ სიტუაციას იქეთ, იმიტომ რომ აი მცირე ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელიც არის თქვათ, იმიტომ რომ ცხინვალიდან ძალიან ცოტა ინფორმაცია და ასევე თქვათ იმ პერსპექტივებზე რა შეიძლება საჭიროა წავიდეს თქვათ ჩვენი მუშაობა.